ბათუმში სამხედრო ბაზა შენობაში 15-მდე ოჯახი შეიჭრა და საცხოვრებლად ოთახები დაიკავა. როგორც შეჭრილები აცხადებენ, ისინი მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად ქირი ცხოვრობდნენ, არ გააჩნიათ საცხოვრებელი სახლები და ხელისუფლებას დახმარებას თხოვენ. ადგილზე სამართალდამცველები და ბათუმის მერის წარმომადგენლები მივიდნენ. მობილიზებული იყო სასწრაფო დახმარების ბრიგადაც. სახკაროები ვარ, სოციალურად გაუცველი ვარ, დამბირდა ორი წლის წინ დინგარაზე მოგცემ ხნებასო, ვინახე დაგმეთო გარადოქსი ვიყავი შესული, და გამოფისტვა ვარ. სანამ არ მომწარდება ქალაქის მერი და არ მოგცემს დაკვალიანება, საქმე არ წავალს. ასე მაყოფცირეწლოვანი ბავშვები მყავდა, 20 წელწადია ქუჩაში ვძიან ბავშვებს, სული განიმწარდა, არ მქონდა ოჯახი, სახლი კარი არ მაქვს. ხაზაიკას თანვარ ვიყავი, ხაზაიკას ლონკული ვეღარ გადაუხადე, სული განიმწარდა, ერთ შიშებით კიდო ვიყავით აქ შაუმიანის სკოლაში, დაგვაწერი ეს განცხადებები, აი იქნებაო, დაკმაყოფილება იქნებაო, არაფერი არა. ცეული ოჯახის შესწავლა მოხდება დეტალურად. არის ერთ-ერთი ოჯახი, არის რაც მრავალსულიანი ოჯახია და შესაბამისად მერიასა პროგრამა და რამდენად იმ კრიტერიუმში ჩაჯდება ეს ოჯახები, მაგას უკვე მერიის შესაბამის სამსახურები გაარკვევენ და დიალოგის რეჟიმში შევეცდებით, რომ მიმდინარეობს უკვე დიალოგი და ალბათ ვიახებთ იმას, რომ გაკავებენ ამ შენობას.